Dylan Fido bis როგორ ხარ? ესე? გამიხდი მოიცა. არა, იყოს მეცას. ცივა. 10 საათი ხდება. თამაში. ხო დავადუდებ ყავას, ახლა მე და ბიძინამ უნდა დავლიოთ. ძილია ხვა შემა თვითონ უნდა დავატე. გამიგოს. რეზნა ვერ ვიპოვე ახლა რო გუთინებს ვალაგებდი და რაც მომხუდა ხელში მით გავიკეთე და ძვრება. ეს. დილას ნინო გამოვიყვანე გარეთ და ჩამოვაცილე და მეთქი ფანარს ავანთე. თურმე უკვე დილა იყო 7 იყო და არანთებს კაცო ფანარს. მეთქი რა სჭირს ამ ტელეფონს? არა, არ ამიდუღდეს. ხო და დავდე რა, ხვალამდე ხვალ ნახავ. აი თურმე ჩამოსულა 3%-ზე. მე მის დღებს ჩემ ტელეფონმაც არ ჩამოს. როგორ არ ვიაქცია ყურა დღება. დილისკე მივიძინეთ. ახლობთ 4 საათისთვის ბავშვებმა ცოტა ადრე. კარგი იყო, კარგად გავატარეთ დრო. ჭუჭელს უყოლაფერი მორჩენილი მაქვს. ერთი დღე სასრული ვერ ჩავთეწუხნე, რომ ბნედა არ დამეცამ ძინარი ხალხისთვის. კაი იყო. ავ კუდას როგორ ეშინო და ნეტა გენახად მთელი ტანით ხტოდა. ბავშვები პლოშადკაზე იდგნენ და ისე უყურებდნენ მთელ სოფელში რაცა ხდებოდა და ზუსტად მაგისთვის გამოველი, რომ მეც უნდა გადამეღო, მაგრამ ნუ რას უკაცრავად, ისე ეშინოდა, ისე ეშინოდა, რომ ჩავდე ტელეფონი და ისე ყავდა ჩაკრული მთელი იმით და ისე ხტოდა. სანამ ბოლომდე არ გაჩერდათ 15 წუთი. მე დაწყნარდა. ტუპის რეაქცია აღარ აქვს, იმიტომ რომ ესე იგი ტუპი არის სრულ ცოტა პლუს მინუს 1 წელი 10 წლის. და რეაქცია აღარ ჰქონდა საერთოდ ტუპის. აღარ აქვს ხო. ყველაფერი ჩამოვზიდე, საჭმელები გადავიტარე თავიანთ იმაში და რო ჩამოვქონდა 3-4 ფეხში თან ვრეცხავდი და არ დამიკრო და ისე რომ არ დამაწვა კისერზე ბევრი საქმე. ხო და მისინც ჩამოვიტანენ ამ ცხრებით. რო არ ვიცოდი კი მქონდა ცალკე პატარა მაგი და ტკბილეულისთვის, ხილისთვის და ნამცხრებისთვის, სადაც საკემელა გამარა. დილით ხოლმე ბავშვები რო გამოდიან ხოლმე და რაღაცა კატად შემოდის ხოლმე რა, უშვებენ ხოლმე ხალხი. ვერ მოიაზრებდნენ, როგორც არ მოგამეფრთხილებინა რომ კატა არ შემოუშვა, შეიძლება უცბა თავი დავიწყებოდა და მოკლედ მაგ ყველაფერს ვამჯობინე, რომ ნამცხრების ჩავომეტანა. თავი დავიზღვიე კატისგან, რომ არაფერი გაეფუჭები. გადმოვიდა, გამოვიდა ჩემ. აა ეს ხა დავასხავ და მაღლა შტატივი მაღლა ავიტანე. გუშინ მარიამს ნუბათ ხოლმე შტატივი. ჩემ მარიამს ვერაფერზე ხან წვენის ჩიქაზე გადმოუვარ და ისე არ აქვია ტელეფონი და ხან საიდან და ხან საიდან და დაიცა მეთქი მარუსკა შეისტილები. მაღლა ავიტანო გავაშო. ხო და ისე მოეწონა ისე რომ რა იცი და მერე ფუივით. დაუსხაი კაი კაცყავო. მართალია დავიწუნებს, მაგრამ აიც. პესოკი თორა პესოკი გაკლია ხოლმე 30 ტკვილი რომ მომდის. ჩემ დემოზე უკუდა. არა და აქ სანამ იყოს უ ესე სვავდა. მე ეყო მეორე ძალმა უთხარ პესოკს არაო. ვირიღი საფარაო და რა კიდე კალეინე შეკაი კაცო შენა. დალიე რა. ეს არაო, ის არაო. მე ხა წავალ და ბარელი ნამცხვარსაც გამოვიტანა ამ სინზე დავაბრძანებ და ისე ავიტან. ნამცხვრეოთ არ გადასდის ჩემო ამთის ხავ. ჭორო. სათაური უნდა დავაწერო. გოგოებო მო. ოი. და რაინა ცხარი მაქვს?
ერთი აი ესეთი ცენტრი კოკოსები აყრია, ერთი ეგეთივე წითელი და ნაპოლეონი. მეტი რაღაულა იყიდა ხო? Всё, тевшевде чаглеви кай. ეგეთი. აი მე ნასკები ცი როგორ მაწვია, ნასკები არა, მე ხო მაღალ ყელიან გეტრებს ხო და რო ჩამეჩეთება ხოლმე ბაღის ბავშვებს რო აქვთ ხოლმე აა ბასანო ჭიდან ან ფეხსაცმელი წირო აქვთ ხოლმე და ატყლაშვნებენ ხოლმე ზუსტად გეფიცებ ზუსტად ეგ მაწვია ხო ჯერ ნასკი მიდიოდა და მერე მე გაჭირს კუდა თუ შენ არ იყავი ჯიჯი მულამასო აბა ეხლა დიდი ქალებო რას მიქვი ახალი წელი 24 მაისი თუ 21 სათავდო ეს ყითაბალა რო აჭოთ მეცა ივანეს დასაცველზე ხარ ახლა აი ეს სარეცხი ავკრიფე ენ რაოდენობის და ახლა დედალმამალს ვარჩევ რომელი უთავდება რომელიც უნდა უთო და რომელიც არ უნდა ისე ცოტა მთრალი სახით რომ გადგამეკეთებინა ეს არაფერს არ უნდა და არაფერს არ ენდომებოდა და უთო ხამას უნდა ეხა ეს პირი სარეცხი მაქვს დასაფერი და ისეთი დღეა შეიძლება ვინმე მოვიდეს და თოკებზე ხომ ეკიდა მოაჯირებდეთ მელაგა და ავიღო რა ვის გულიერ გაუხედქო იქნებ ვინ მოდის ეხა ეს პირსაც გავფენ ეხა ის უნდა გავრეცხო და ისა გავირეცხია ჩერ და ამის ჩაცმაც არ მინდოდა სუ შემწვარ მოხრაკული სუნი აქვს მაგრამ როგორც მზე არის და კაი ამინდია, აი მასევე გრილა. იმ კაი კაცს ყავა და მოლევინე. ცოტა შიმშილს გაუქრობდა და ეხა ვაჭმევ. ეხა მეც მომშივდა ამოვიდან ცოტა რაღაცებს ისევ. იცი როგორ? დიდ თეფსზე გავყოფ ესე შუაზე, აქეთ მაიონეზი, აქეთ ხალი. აქეთ შემწვარი, იქით მოხარშული. აბა ეს ადამა კაცო ეხლა. აბა თემსა არა და ჩემ ბაზილს ცოლი უყურებს ჩემ ვიდეოებს და ხო და თაბუ არანახო არანახო ემანდ წყალი მოვიდა ცოტა ცოტა ჩადგა ცოტა ბოჭკაში ჩადგა ისე რომ თლა თუფედურ დღეში აღარა ვართ. ლაშამაი კომპრესორიო თუ რაღაცა მოიტანა, უნდა დაუბეროს. რომ რამე ხო არ არის გაჭედილიო, მაგრამ ფაქტია რაღაც რაღაცეები მოდის და მე მგონი რომ ზეგარი ჩვენი ჯერი ოფიციალურად წყლის დღეს გამოპარული იყო. და იზავს. დაიწყო ახალი წელი სარეცხით. არა უშო. უსარეცხოთ არ შეიძლება. ეხა საჭმელს შევჭამს, აბა ბზუილებ ტვერსასრულს და მორჩა დღეს მეც არაფერს არ ვაკეთებ. ლაშა შეპრებს აღარ ვაუთოებ. ადრე ვაუთოებდი ხოლმე, სანამ ჯელი იყო. და სანამ ფართეთა ჰქონდა ხოლმე და. ეხლა როგორც ესა კალგოტკა ეგიაცვია ხოლმე და. ესე დავკეცავ ლამაზე თვალაგი. აი საჭუჭრული არ არის პრინციპი. მაგრამ მაინც.
რამ სიმაღლეზე ავაშენე ხოლმე მომიზვავდეს. სიწყნარია. ხალხი кейფობს. არა, ან ზძინავთ და ვერ არიან. ახმელიაზე. შეშატა ძარში წავიდა. დანარჩენი ყველანი სრული მოსწრებით ავარ სახლში, სახლში. და შეიძლება კიდე ამოვიდნენ თამუნა და ხვიჩა, მარუსკა. ჩემ მაზილსულიც მარტყოფელია და იქ თავიანთებთან ჩავიდნენ ქვემოთ. და ჩემს თხარი არ მოხვალებით ქიიდა დაბირეკა. მე უნდა დაბირეკა და ანგარიში არ აქონდა და ზარი გაუშკოთ შენახული ქალი დაბირეკა. დაბირეკა ეგრევე. დღეს ვერაო. ბავშვები აბარია, სახლში ალი დღეს ისვენებენ სამამდე თუ ოთხამდე. სამსახურიდან ასვენებენ. და ხვალე ნახო თუ ბავშვები აბარია რა, ეგ ჩემი ძმისშვილები ძალიან მაგრათ არიან, დამოუკიდებლები. იმიტომ რომ ძალიან საკმაოდ პატარები იყვნენ ჩემი ძალი, რომ გავიდა სამსახურში და მიაჩვია მაგას და ანუ მთლიანობაში და ეჩებს არ აბარია ახლა. უბრალოდ სახლში უნდა ყოფილიყო. და შვილებთან, ირაღან შვილთა შვილები ვთქვი. ესეც ეს ناس კი მაქიბოდენა მაგას არ ავიღებ ჯერ. აი რამდენი საერთხი ისავქენი და არც ერთი არ არის აქედან დასაუთოებელი. ეს სულ დაუთოებელი. ეგ არის დასაუთოებელი. დავალე ხლა ერთ პირს საერთხსაც გავფენ. მერე კიდე შემოგიერთდებით. ხვაჭა მომკაი ხალხს ჯერ. კი არ დამეცა. გავედი ბოლოში. ესეც ეს. ღავიტანო საჭმელი მაღლა. ეს საჩუქარია. შვილისთვის ჭირდება ლაშას, უნდა აჩუქოს. ერთ-ერთ პატარა ბავშვს ესენი დაშრა. აღეთ როგორ აპრიალდა. ქვენი საჩუქრები. ოპას, შემოველი სამფლობელოში. ტუჩმა ცოტა გამიარა. ტუჩმა ცოტა გამიარა, ეგ უნდა თქვა, ხო? თემე ურთავა, ხო? გუშინ სიჭრისი ჭამა და მოეწყდა და ეხლა უნდა შევჭამო. თევზის თავი. იცით როგორ მიყვარს. აი ძალიან. რასაც მას გავისწორებ ერთით ტრავით კულტურულად. და ამიდა თეფშები. რომელიც ყველაფერი მაქ აქ. ეხლა როგორ დავდო მილიარ დავეცა. ავიღებ დიდ თეფშს. ამაზე დავდებ მაიონეზის ყველანაირ ვერსიას. თქვენ მინდა რომ სადმე ლამაზად დაგაყენოთ მაღალზე. კიტერზე და პამიდორზე ეს. ყველაზე. მარა ცუდა თა ჩანს. არ გადმოცვიდეთ რა, ბანდი ყავით, კარგად იყავით. აი ეს. ეხლა აქ დავდგავ მაიონეზის რამე მასალას. დავაფიქსირო კამერა რომ არ ითამაშოს ჩუქმა, თორე ძალიან ცუდი საყურებელია მერე. განათდი რა შეკაი ხარ. ეს არ მიყვარს ხოლმე ეს პროცესი, მარა ცუდად ჩანს. ესე რა ვიცი, მეგონ ნორმალური. ეს არის წითელი მაიონეზი. მე იქნება ყვითელი. ხასაც აქ დავდებ.
ولت بش تور ولا في سويت طب شفت ترى بجاميت خوازه رو نمصخاري اويتالي ودا بيزنس نو كويچا ودا بوشيبات سچاميس ماشي لما جيتو გაგვიგრძელდა უჭველობა. აქ გრილა ძალიან და ნუ დღეს უკვე შევინახავთ მაცივარში და უბრალოდ გუში რომ გამოვიღეთ მაცივარში და ვარფერი გაფიჩხულიყო და ჭამა შეძლებოდა, იმიტომ გამოვიღე. შეგძლებოდა. დღეს უკვე მაცივრებში დავაბინავებ უკვე აი ეს პროცესი, აი დიდი ქვებიდან პატარებში და გადაიღო. იმიტომ რომ ეს რაც გავაკეთე ყველაფერი იჭმევა ჩვენთან. ყველაფერი. ეს წითელი ყვითელი, ხა მწვანე. მწვანე სად არის? მწვანე მაიონეზი არა, მხალი. არა ეს არ მოწყობს მე. მონაცვლეობთ რაღაცა ცუდად და ცუდად იმას ახშვებით. აი ესე, всё. ჩვენი ელაულია. ეს და გადავდგომათ. ლაშარიც რომელიც ადზე მოვა და ან ვინმე თუ მოვა სადველოდოთ მაგათ ჩვენ кай ხალხსაც ხო გვინდა ჭამა. სხვათა შორის ყველაფერი მომიწონეს. გემრიელიაო. ხოდა მე ქუსლია ვაცალე ფეხიდან. ეგრო თქვეს. ამას ცოტა მეცდავდე პრო იონე თუ გადაიღო ეს შეიძლება ეგევე მიიდგა. ესეთი ბლუდა გამოვიდა. ეხლა ავიღოთ მეორე თეფში. ვონ ცოტა ისეთი მინდა რომ შევწვერით და მოხარშულ თევზს ერთა დავალაგებ. ვერ დავალაგებ მაგას ტყუილად აქ იმე. ორი თეფში მინდა. იმიტომ რომ მოხარშულს წვენი აქვს. აუ შემწვარ თავს იცრაბა გემრიელი გამოვიდა. სიმიდის ფქულში შევწვი. და მართლა მაგარია. გუში ყველ თუ არა ჭამა რომ დავიწყეთ პირველი საჭამა რომ ვერ უშემხედროთ. იონესაც ძალიან მოეწონა. ერთ სიტყვით იოანე არის ყველაფერი, აი რაღაცა რომ მართლა აზრი მაინტერესებდეს, სერიოზულად, თუმცა ხუმრობის გარშემო ძალიან კრიტიკოსი შეფასებებია. თუ იტყვის რაღაცაზე, ესე იგი, კაია, მართლა კაია. და თუ რაღაც არ მოწონს, არც ეგარ მოიხათრება, იტყვის რომ არ მოწონსო. და მაგალითად აი იმას რომ აკეთებ ხოლმე სადმე რომ მიდიო ხოლმე და მაკიას რომ გავიკეთებ რა, ზოგადად მე ძალიან მსუბუქად ვიყავს ხოლმე ისე. და რო გამოდივარ, ვეკითხები იოანე, ზედმეტი ხარ მისვია. ოღონდ იმიტომ კი არ ვეკითხები, აბა იოანე. წავისვა, წავისვა. შემოფედავს ხოლმე. არა, არა, კარგად ახ. და სურო ფუფალასავი ჩაიკრეს კო ბარბარეს რო კითხუპენი. ბარბარეს რო კითხო ბარბარე. როგორ? უი, მე რა ლამაზი ხარ. თუ მაგას ვეუბნებ. რო შენი აზრი იქონიე, როგორც არ უნდა კრიტიკული იყო. ძან გებრიელი თევზი მოხარშა ლაშა. უბრალოდ ყოფთან იდგა. გამიგოს. მე მგონი ერთი გზარი მიყოფა მე. ეხა გავაღებ კარებს და ბარბარეს დაუძახებ. ეს თევზი საიყოს აქ.
სოფლოშად კიდან მივაწვდი. ხო. 1 2 3 უთებში უკვე გავამზადე და დამჩა. რა დამჩა? ეს რა. უი, ბადრიჯანი. ბადრიჯანი ერთ საქორწილოს უფრო გავაკეთე. ავიტანო. იმოდენა. რა მაგარია, რომ საჭმელი აღარ აქვს გასაკეთებელი ერთი დღე მაინც. არა, ხვალეც გვექნება. უი, ისიც ამაქ სოკო და ლობიო გასაცხელებელი. არ დავინანე მოკლედ ბროწეული ორცალი მქონდა ნაყიდი. ერთი მთლიანი ამას უყავი, ერთი მთლიანი უყავი მხარს და მოკლედ რო არ დაგენანება, მაგრამ გუში როგორც კი გადაიღეს სტუმრებმა, სუჯი გაიდამათნა. რო გამახსენე და 4 ლარი მქონდა ვიცი. თავი არ შეგარათქო. ან მაგ მანდრო მიხვალ 5 ლარი ფარი. ვაი. ესეც ეს. ყვავილოვანი დამჭა მაიონესი და ბაჟეში. ოღონდ ბაჟე ცოტა გამისქელდა. აღარ გავათხელებ რა. მისქელი ჭამონა. აი. ყვავებს რა ხარ უწუდათ ისმის. ეხლა კრიტიკოსები არ მეყოლებიან დღეს. ფატი და სოფო გონი როგორ დაიბონძღნენ გუში. ყველაი თუ გეკითხებით თქვენ ძალიან ხوارა უკაკუნობ. ეხლა გეტყვით ამ წინადადებას რა შედეგი მოყვება. დააპაუზე ვიდეოს და ჩატში მომწერ. რა თქვი? გაგბონძღავ შედა, სოფო ეგერეთქვის. ფატი დამიწერს, რა გეშველება? ოღონდ აგძლათ უნდა. ახალ დათხოვდა რამოდენა, მე მგონი ზოგ ზოროჯერ ვიღებ. ეს ქვაბები არის მამიდაჩემის ნაჩუქარი. მონაცვლეობდა ესე. და მეორეები, ეგეც მამიდაჩემის ნაჩუქარია, ალუმინისები რომ აქვს. და ვიყენებ უმაგრესად. ბაჟიანი მაიონეზი. არა, შორაული კომბოსტოა. მე მგონი დღეს ჩებიან ისევ ჩემთან და ბავშვებს უხარიათ ძალიან. ჩემი მამთილი და დედამთილი. რა დაიდა თავ თქვი. ბავშვებს ძალიან უხარიათ. გავაბახვილო. ბავშვებს უხარიათ ძალიან. მეც მიხარია ხოლმე როცა ავდივარ. არა, სიამბლეში. კაი, სხვანაირი ახალი წელი არის. შაშან მარტოები ვიყავით. წელს ბლომად ვიყავით და ეხლაც არიან და კაია რომ დარჩებიან. აბალაშა როდის ბოა დღესა კაცმა არიცის. ტაძარში წავიდა და მე მეგონი ხატის გადაბრძანება დღეს. ყველაფერი ამოვიღე. უი, წნილი არ ამოვიღე, თავარი. დღეს ალბათ ბიძინა ჩადებს კომბოსტოს ყვავილოვანი ხომ მოვიტანეთ და იმის წნილს. მაგრამ ეცის წნილების ამბავი ბიძინა. ლარა თუ ეკიდეთ კომბოსტისა. ხო, კომბოსტო. ყვავილოვანი. ეჩქარებ და იმ კაცს უნდა წავიდეო და მოგცემთ ლარა თუ წაიღებთ და 17 კილო წამოვიღებთ თუ რაღაცა და მაგრამ მაგარი, იმიტომ გამოიყენე ბლომათა ესე და ახლა წნილს ჩადებს კიდე დავტოვებ რამდენიმეს რომ ნინოს უყარს უბრალოდ მარილ წყალში მოხარშული ყვავილოვანი კომბოსტო. მათაც უყართ, მაგრამ ნინო ძალიან პატივსაც ცემს. აი ჩემი ჩადებული კიდრის წნილი. სხვათა შორის მეგონა რომ ვინმეს რამეს უზავდა და ცოცხლები ვარ. პირველი სხვათა შორის მე შევჭამი. საფეთქი არა მაქვს. აბა ისეს გავიწმინო კალთაზე. წავალ ახლა ცოტა სიმას ჯამებში ამოვიღებ ლობიოს და იმას და
გავაცხელე. არა, მაგლა ავიდა გამართობებზე დავდგა, ვიდრე რომ გუშინ ეგე დავდგიდა, ეგე გაცხელე. დაგემშვიდობებით ახლა. ადექით, ქალე გვადექით. მაინც ჩვენ გასაკეთებელი. მაგრამ კაი. იცი რა სიწყნარია გარეთ. მაგათას დინამ ხალხს და ჯერ. დაგემშვიდობებით ახლა მომავალ ვიდეომდე. წავედი ახლა კაიპული უნდა ვჭამო. დროებით. ზეთიერი ხარ ვიტ. დროებით.